ჟურნალისტებზე ზეწოლა აშკარად, იმიტომ რომ ნამდვილად არ უნდა დაიხუროს ეს რუსთავიორი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი უყურებს საქართველოს მასშტაბით, რა ვიმე, ვინც ვიცი. და უნდა იარსებოს მაგრუსთა ომა, ყველა გაჭირვებული იქმის, ყველა გაუბედურებული შეჭიბის რამეს, ეგეც რო ხალხს ჩამოართვან ხმა და უკლება, მას ჩვენ ცხოვრებას რაღაფასი აქვს, ხილო აღარაფერი აღარა ვართ ჩვენ უკვე. ეგერთი რამე გვაქვს ქვეყანაზე, რომ ვიყოთ, რომ გამოვთქვა ჩვენი აზრი და ჩვენი ისა გაუზიაროთ ყველაფერი, ისე თუ აღარ გექნება, რა გადმინდა, მე აღარ მინდა, აღარ ცოცხლი დარჩება, უნდა იარსებოს და უნდა იყოს რუსთავიორი. რუსთავიორი უნდა იყოს, არ უნდა დაიხუროს. რატომ არ უნდა დაიხუროს? იმიტომ რომ კარგი ტელევიზია. რუსთავიორზე სახელმთავრების მიერ ზეწოლა არის პირდაპირ ზეწოლა, ნამდვილად სიტყვის თავისუფლებაზე. აქ არის მარტო რუსთავიორის დაცვაზე საკითხი, აქ არის ზოგადად მედიის თავისუფლებაზე და აზრის თავისუფლებაზე ლაპარაკი. მე ძალიან მოყვარული კი ვარ რუსთავიორის, სხვა რხ საერთოდ არ ხმარობ, მაგრამ რო გინდა სრული ინფორმაცია მოესმინა რუსთავიორზე, უნდა მოესმინა. ოჯახზე არ შეიძლება, ოჯახი თვითონ ყურებდა და ოჯახით შეაშინა და მე რეფტარ შეხვდა. თავარია სამართლიანად იყოს ყველაფერი. სამწუხაროდ არ მომსმენია, დრო არ მაქვს. რუსთავიორი, როგორც იცით, ეს ერთ-ერთი საუკეთესო არქია და ჩემი აზრით მისი დახურვა ყოველთვის შეუძლებელია, რადგან ეს არის ერთ-ერთი თავისუფალი საზოგადოება, სადაც ადამიანს აქვს სიტყვის თქმის უფლება და საშუალებაც და ეს არის, რა ვიცი, გაუმართლებელი და ჩვენ ყველანაირად უნდა ვეცადოთ, რომ ეს ყველაფერი ავარიდოთ მას და ყველამ უნდა ეცადოს, რომ იგი გადარჩეს დახურვას. ეს ყოველთ დაუშვებელია, ეს არის პირადი ცხოვრების ხელყოფა, ესე რომ ვთქვათ, პირად ცხოვრებაში არავინ არ უნდა ჩაერიოს და ანუ რაც საქმეს ეხება და როგორც საჭიროა, ეს ყოველფერი ისე უნდა გადაწყდეს და არ უნდა მოხდეს სხვის ცხოვრებაში, ესე ვთქვათ, ხელის ფათური. რუსთავიორი უნდა იყოს ძალიან კარგი არქია ხალხისთვის და ძალიან კარგად აცემებს უშვებ ჯერ ესეთი და მეორე ესეთი ლაპარაკობს იმას, რაც ჩემი აზრით ხალხისთვის აუცილებელია რომ დაიგოს ინფორმაციასაც, რომელიც ხალხისთვის აუცილებელია რომ მიაწოდოს. ჩემი აზრით უნდა იყოს რუსთავიორი და არ უნდა დაიგოს. დამოკრებები არ ამგონია რომ სწორი მიდგომა იყოს ხალხისა. დამოკრება ხალხი არის თავისუფალი და თავისუფალი სიტყვა უნდა იყოს ყოველთვის.